მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს მუშაობას, ეს გადაცემა სამართალია, მე კი მის წამყვანი ვახტანგ ბეგიაშვილი გახლავართ. კვლავ უბრუნდებით ჩვენ ანჩისხატის თემას, რომელიც ძალიან აქტუალურია საზოგადოებაში, თვითონ ჩვენი ტელემაყურებელი ადევნებს თვალყურს, რომ გადაცემათა ციკლი გვაქვს ამ თემაზე, რომ ანჩისხატი უნდა დაუბრუნდეს თავის ისტორიულ ადგილს, ანუ ანჩისხატი უნდა გადავიდეს ჩაკეტილი მუზეუმიდან კვლავ ბრელთან, ხალხთან და ეკლესიაში. ამასთან დაკავშირებით მე მოვიწვიე რეჟისორი ბატონი ზაზა ნანობაშვილი, ანჩისხატთა მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა ბატონ ზაზა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. მე მაინც მინდა რომ ჩვენ მაყურებელს შევახსენოთ, რა ეტაპზე ვართ, საიდან დაიწყო ეს ბრძოლა, რომ ანჩისხატი დაბრუნებული იყო თავის ისტორიულ ადგილას, მოდი ასე ვთქვათ, ანუ თავის სახლში. და ამას მრავალი წელი უძღოდა წინ. ჩვენმა საზოგადოებამ მიცის, რომ თქვენი ხელმძღვანელობით, ასე ვთქვათ, მრევლის საშუალებით მიდიოდა წლებია, უკვე ათეული წლებია, თვითონ ხელოვნების მუზეუმთან ლოცვა, თოლში, წვიმაში, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი და მე მგონი რაღაც დასასრულამდე მიდის ეს ლოგიკური ბრძოლა. მოგესალმებით, ბატონო ვახტანგ. მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა მინდა ღმერთმა შეგეწიროთ, ჩემი მადლობა ძალიან პატარაა, ეს სიმხელა ხატია და ესეც ერთ-ერთი თანადგომის და თაყვანისმის ნიშნებია, როცა ასე ვთქვათ საზოგადოებას თანამედროვე ქადაგებითი ფორმა, როგორც შეიძლება ესე ვიხმაროთ, მასმედიის ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ტელევიზიას უკავია დღეს ჩვენი ადამიანის ცხოვრებაში, საიდანაც ადამიანები ინფორმაციას უფრო სწრაფად, უფრო ასე ვთქვათ ლაკონურად იღებენ ამ ყოველივეს და მადლობა ამისთვის, რომ ჩვენ ვაწვდით აი ამ ინფორმაციას საზოგადოებას. ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ და ასე ვთქვათ დავარქმევდი სახეს დასასრულის დასაწყისი. ხო, დასასრულის დასაწყისი, კარგია. ხო, იმიტომ რომ თითო ეტაპი რაღაცის დასაწყისი, მაგრამ გადავედით უკვე ალბათ იმ თემაზე და ალბათ ბრძოლებით სათანადოდ მოყვება და ამასაც ვემზადებით, რომ გავუმკლავდეთ ყველანაირს, რა თქმა უნდა, მშვიდობის ყოფილურად. თვალში არ გვინდა რომ ამ ფორმებიდან გამოვიდეთ და თუ ვინმე მაინც და მაინც მოიწადინებს, ყველაფრისთვის მზად ვართ ღვთის შეწევნით და ღვთის მადლით. გვინდა გაცნობოთ, რომ სასიხარულო ფაქტი მოხდა ერთი, მაგრამ ასე ვთქვათ, ანჩისხატის ტაძარში ორი დაცვის სახე იყო ყველაზე მთავარი, ხაზგასასმელი, რომელიც თავრობიდან და საერთოდ სიწმინდის დაცვას საჭიროებს. ეს არის ის, რომ ანჩისხატის ტაძარში ყოფილიყო გარე დაცვა, ანუ სიგნალიზაცია და დაცვის ვიდეო კამერები და სიგნალიზაციის დაცვის ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, რომელიც ახორციელებს დაცვის დეპარტამენტი საქართველოში, იმიტომ რომ სახელმწიფო და ეკლესია თქვენ მოგეხსენებათ კონკონდარტის საფუძველზე ერთობლივად იღებს ასეთი სიწმინდეებზე დაცვის ფუნქციას და მეორე ეს არის ასე ვთქვათ ხატის თერმოტემპერატურული რეჟიმი და ის ყუთი, რომელიც ასე ვთქვათ იქნება ჩაბრძანებული ეს უდიდესი სიწმინდე, რომ იყოს სათანადოდ მაღალ დონეზე დაცული. ანუ პირველი ეტაპი, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო ხატი, საპატრიარქოსგან მოხდა ისე, ჩვენ გახსოვთ პეტიცია ჰქონდა ბოლოს, რომ ნუ შეგვაყოვნებთ, იმიტომ რომ ელი ძალიან მტკივნეულ პროცესებს განიცდის და არის აფხაზეთის და სამოჩაბლოს დაბრუნება, აგერ ხატი ვერ დაგვიბრუნებია უკვე ამდენი წლის მანძილზე. ამიტომ რახან დაიზრა ეს საკითხი, რახან იყო ასე ვთქვათ რაღაცა პოზიტიური მთავრობიდანაც წერილობით და მე ამას წერილობითაც ვინმე საშუალება რო არ მისცეს. ძირითადად კულტურის სამინისტრო იყო. მანიპულაცია. მთავრობა იყო პრემიერ-მინისტრის სამსახურიც იყო ჩართული, კულტურის სამინისტროც იყო ჩართული. მე ამას კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს წერილები, მაგრამ მინდა რომ ასე ვთქვათ პატარა მის აი ეს წარმატება ყველას მინდა აბსოლუტურად ვახარო, რომ ანჩისხატის ტაძარში აი გუშინ და გუშინ წინ დღევანდელის ჩათვლით დასრულდა სიგნალიზაციის და დაცვის. აი ჩვენ გვაქვს ვიდეოფირი, თქო გაუშვათ და თან თქვენ კომენტარი გააკეთეთ ბატონ ზაზა. ანუ ესე იგი სიგნალიზაცია როგორ დაყენდა ანჩისხატის ტაძარში? კი ბატონო. ეს სპეციალისტები არიან ეს არის დაცვის დეპარტამენტის სამსახურიდან პროფესიონალი ასე ვთქვათ სპეციალისტები, რომლებიც განსაკუთრებულად ესეთ ფაქის დასაცავად მუშაობენ და მაღალი დონის
ყველა აბსოლუტურად სარკმელზე ყველა ადგილას დააყენეს დამატებითი ღონისძიებები მიიღეს ანჩისხატის ტაძარში კედლის ზევით, კედლის ქვევით, ხატების ზევითაც კი ყველა ფანჯარას აკონტროლებს აბსოლუტურად ეს დაცვის სისტემა, რომელიც იქნება ასე ვთქვათ უზრუნველყოფილი, რომ ხატი იყოს ყველანაირად დაცული, რომ იქ შიგნით ესე იგი ჩიტიც კი რამე წერიც კი რომ შევიდეს საგანგაშო განგაში ატყდება. ეს უკვე ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია, ფაქტობრივად მზადდება ეს ტაძარი უდიდესი სიწმინდის მისაღებად. ჩვენ განსაკუთრებულად გვინდა რომ გახსოვთ თქვენ რომ მივმართეთ ორი მოთხოვნა ქონდა რომ ნუ შეგვაყოვნებთ ისე როგორც საპატრიარქოს თხოვდით, იმიტომ რომ დეპარტამენტიდან ქონდა ასე ვთქვათ ესეთი ჩვენ წინამდეგნი არა ვართ, თუ საპატრიარქოდან იქნება წერილი და საპატრიარქოდან გაკეთდა ეს წერილი და არის რომ გასვენებთ რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატი და კულტურის სამინისტროს უწყებიდან გვაქვს თანხმობა ანჩისხატის ხატის ეკლესიისთვის დაბრუნების თაობაზე სამუშაოების დაწყება იგულისხმება. მიგვაჩნია რომ ამ სიწმინდემ ბინა უნდა დაიდოს ანჩისხატში, თვითონ საპატრიარქო აღნიშნავს რომ ამ ტაძარზე აქვს ასე ვთქვათ პატრიარქის უცხოუთხოვით ჩვენ გახსოვთ გქონდა წინა გადაცემებში რომ ჩვენ უწმინდესთან გქონდა ამაზე საუბარი, ერთხელ იყო დაფიქსირებული ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაგრამ ეს უკვე აგერ რამოდენიმე დღის წინ კიდევ ერთხელ ხელმეორედ საპატრიარქოს უწყებიდან კიდევ გაკეთდა ეს განცხადება, მე ხლა აი ამ საპატრიარქოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივნის განცხადებას ვკითხულობ, რომ ოღონდ ეს ტაძარი ამისთვის უნდა მომზადდეს, მოსაწესრიგებელია ტაძრის იატაკი, კედლები, გათბობის სისტემა. ესეც აბსოლუტურად დალაგებული გვაქვს, მაგრამ პირველ ეტაპზე აუცილებელია სტანდარტის გათვალისწინებით სიგნალიზაციის დაყენება და გთხოვთ ამაში დახმარებას. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. აი პატრიარქის დალოცვაზე და მისი ასე ვთქვათ სიხარულის სიტყვები მოანიჭოს ღმერთმა აი ჩვენ დაცვის დეპარტამენტს. ესე იგი ძალიან დიდი საქმე აღასრულეს. იცი რა, ბატონო, აი ახლა ფაქტურად ბოლოში მიდის ეს საქმე და ძალიან სასიხარულო საქმე, მინდა გითხრათ, მაგრამ უკვე იმდენი წელი გავიდა, რომ აღარც მჯერა ისით. ცოტა არ იყო, რომ აი ამდენი ხანია და ყველა ხელისუფლება რომ მოდიოდა, მაგას იზახთა, რომ კი ბატონო, ამ საკითხს გადავწყვეტოთ, კი ბატონო, აი ეს ბერმა გაბრიელმაც კითხვა, რომ ეს სანამ არ დაბრუნდება თავის ადგილას, მანამდე ვერ გაიხარებსო და ეს ამხელა სიწმინდე ჩვენ საქართველოში ქონდეს შაკეტილი და ამდენი წელი აბსოლუტურად და აი მადლობა იმ თითოეულ მომლოცველს, რომელიც წვიმაში, თოვლში იდგა და მუზეუმის წინ ამდენი ხნის ათეულობის წლების განმავლობაში და ლოცულობდა ამ ხატზე, ლოცულობდა საქართველოსათვის და რაღაცა, რომ ეს ხატის გაიხარებს და იქნებ ჩვენ მერმას გაიხაროს რა. გვერდმა გაგახაროთ ამ სიტყვებისთვის სიცოცხლეთ. მე მინდა ორი სიტყვით ვთქვა, რომ წლების განმავლობაში კი იყო მომწიფდა საზოგადოება, ეს ჩვენი პატრიარქის ძალიან დიდი შრომა იყო ამაში, იმიტომ რომ მე მახსოვს 2000 წლამდე სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი დაახლოებით დავიწყეთ 96 წელს წერილობით, ეხლა შეიძლება გულში განწყობით ვიღაცას უნდა და 96 წლიდან უშუალოდ ჩართული ვარ ამ ყველაფერში და 99 წლიდან უკვე იქ მუზეუმთან წინ მომლოცველობას ხელმძღვანელობ, 22 წელიწადია გასული და თუმცა 20 წელიწადი გადასაც პირადად აი საბუთებს პირადი დამოკიდებულება მაგ ამ საბუთებთან და იცით რა არის მთავრობები არასოდეს აღარ ამბობდნენ როგორც ვთქვათ მაგალითად იგივე ბატონი ნოდარ ლომაურის პერიოდში როცა ასე ვთქვათ ათეისტური აზროვნება შემორჩენილი იყო კიდევ იმ დონეზე მუზეუმებშიც რომ აი ხატი ასე ვთქვათ არ არის ხატი ეს უკვე გახდა ხელოვნების ნიმუში ესეთი უხეში დამოკიდებულებები უკვე შემდგომ მთავრობებს ახარ ქონდათ ეს იყო საერთოდ მოთხოვნა უკვე ეკლესიის მოთხოვნა იყო საზოგადოების რომ ხატი უკვე გაარკვიეს რომ არ არის არანაირი მუზეუმის კუთვნილება ეს არის საეკლესიო კუთვნილება თავისი წესგანგებულები თავისი საეკლესიო უამრავი წესები არსებობს სადაც ხატის გარეთ გატანის წესები არსებობს და ხარის გარეთ გატანა სხვა ორგანიზაციებში ესე ვთქვათ საეკლესიო კანონიკი და სხვა რამეთ გამოყენებისთვის რუის ურბნისის კანონები ძალიან მკაცრად შეის სხვათა შორის ცოდვაც არის ისინიც კი ვინც ამაზე ფიქრობენ ისინიც კი გამოვლენ ამ ცოდვიდან ამ ყველაფერთან დაკავშირებით ასე ვთქვათ მაქვს სახელმწიფოებრივი ხედვები იყო მრავალნაირი აი ამ წლების განმავლობაში ბატონო ვახტანგ და რა არის ისიც ყველაზე მთავარი რომ ამით უარს კი ვერავინ ვერ ამბობდა მაგრამ ყოველთვის манипуლირება ხდებოდა სხვა მიზეზებით სხვა საბაბებით რომ აი დაცვის მექანიზმის ვერ მოაწესრიგებთ აი თქვენ ხატს იქ ვერ დაიცავთ აი ხატი დაზიანდება იქ სადაც სამი საუკუნე იყო ადაპტაციის კანონი არსებობს თითქმის ადაპტაცია იქაა სწორედ გავლილი ამ ხატს და ეს ასე ვთქვათ არანაირად არ ჯდებოდა არანაირ ლოგიკაში და არანაირ კანონიკაში მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში გასდიოდათ ეს და ყოველთვის ეს მეცნიერების ასე ვთქვათ
ასეთი დამაჯერებელი იდეოლოგია თუ დემაგოგია თუ რა დავარქვა სახელი ყოველთვის უფრო წარმატებული იყო საზოგადოებისთვის თითქოს სიფრთხილის მიზნით ვიდრე თქვათ მაგალითად ჩვენი ეს ღაღადი და აი ამ წლების შემდეგ ყოველ შემთხვევაში მოხდა პირველად ის პრეცედენტი რომ ჩვენ მივახციეთ იმას რომ დაცვის სისტემა იქნა მიღწეული. ეხლა რა არის ისეთ არავინ არ გვინდა დავიჯეროთ რომ ანჩისხატი შეიძლება რომ აი ან ბრძოლები აღარ ან ბოლო დავარქვი დასასრულის დასაწყისი რომ ამ ბრძოლები აღარ ექნება ამ თემას ან სულ ყველა ერთპიროვნულად ერთნაირად აზროვნებს უბრალოდ ყველა თავს გაიმჟღავნებს ამ ხატის წინაშე. ზოგმა შეიძლება რას თქვა იმის სიტყვაზე დაიწყოს უკან თქმა მაგრამ ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად დოკუმენტარულად აქაც ამომსხვრებული მაქვს ჩვენ მივყვებით კიდე სამ ქრონოლოგიას როგორ მოხდა ბოლო პერიოდში ვლაპარაკობ ამ მთავრობის პერიოდში მე არ დავუმალავ და სადაც ასე ვთქვათ კრიტიკულადაც ავარ ოღონდ კეთილგანწყობით მაგრამ მეორე კუთხით ნამდვილად ის რაც თქვეს ბატონი ბიძინას პერიოდში ადრეც გავაჟღერეთ ჩვენ რომ ხატი ჯობს რომ ეკლესიაში იყოს მისი განწყობაც იყო ასეთი კი ბატონო ეს ასე ვთქვათ ნელ-ნელა სრულდება ეს ნამდვილად ესე არის ბატონ ზაზა აი რა ეტაპებია ვთქვათ აი სიგნალიზაციის საკითხი მოგვარდა აი კიდე რა ეტაპებია ვთქვათ გასავლელი რომ საბოლოო სახე მიიღოს ამ ადგილმა რა აი ჩვენ სწორედ რა არის ისიც რომ აქ რომ ხელშეშლა არ იყოს სწორედ თქვენ წარმოიდგინეთ აი თუ ამდენ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და თუ კი რამე ლამას დავინახავდი ძველ ეკლესიის ნაგებობაზე გადაღებული მაქვს შესწავლილი მაქვს რომ ის რა თქმა უნდა რაც შეიძლება მე ვიცახ სარემონტო სამუშაოების და რეაბილიტაციის სამუშაოები თუ შოუები თქვა ძველქვების შორის რომ ის სიძველე შეინარჩუნოს და თქვა მაგალითად მტვერის ფუთე არ იყოს თუ თქვა მაგალითად რა მასალებით ათონური გამოცდილებები ძალიან უჩდება იმ რესტავრაციების კი აი ეს რესტავრირებების ფორმები ძალიან ბევრნაირად ვიცით ეს ყოველივე მაგრამ რატომღაც ისე ხდება რომ თითქოს არ ხდება ამ თემებზე იწერება რაღაცნაირად ეხლა მაგალითად აი საპატრიარქოს ამ წერის რა თქმა უნდა მე შეუწიროთ და მათი საქმეც არის ეს პირველ რიგში და ეხლა ჩემი მადლობაც და კადნიერებაც იქნება ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემი რა არის ისი, ჩემი ეს ვერავის ვერ დავაბრალებ, ეხლა რა ვიღაცას ხატის დაბრუნება არ უნდა, ეს ცოტა ისე თქვი. უხეში გამოთქმა, ოღონდ შეიძლება ვიღაცა თulis ამას მეორე ხარისხს ხსნათ, ვიღაცას პირველ ხარისხს ხსნათ, დროში შეიძლება ვიღაცთვის რომ ეს არ არის აუცილებელი რომ სასწრაფოდ მოხდეს, ვიღაცას თulis რომ ისე რა იცვლება მთავრობებიც, ერთმა ხოლა დიდხანს სასოცხლოს და ძლიერად ამყოფოს, იცვლება დროც, იცვლება ყველა ჩვენ შევიცვლებით. ამიტომ რაც ხდება სასიკეთო და რაც ხდება ხა ხო არ უნდა შეიძლება სხვა ენერგიების სხვაზე რაღაცას ასე ვთქვათ მოხმარდეს ხო გინდაც ჩვენი და გინდაც სხვისი ამ ერის ამიტომ რაღაცა თემა რო იწყება იმას თავის დასასრული უნდა კონდეს აუცილებლად და აი ამ დასასრულთან დაკავშირებით დასასრულის დასაწყისთან დაკავშირებით ყველაზე პირველი ეტაპი იყო ეს ეხლა რასაც თქვენ ბრძანებთ შემდგომი ეტაპი ისე როგორც ჩვენ აღვლაპარაკებთ საკუთარი ნენით მე მინდა რომ ის როგორც კულტურის სამინისტრომ და ძეგთა დაცვამ ჩვენ ასე ვთქვათ მინისტრთან გავიარეთ ეს თემები ბატონ მიხეილთან და მისი დავალებით ასე ვთქვათ კულტურის მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ მოგცა რეკომენდაცია რომელიც ასევე იყო საპატრიარქოსადმი ეს რეკომენდაცია რომ ანჩისხატის დაცვის აუცილებელი რეჟიმის უზრუნველყოფად მიგვაჩნია რომ აღნიშნული სარეაბილიტაციო პროცესის თამდევად შესაძლებელია მომზადდეს ანჩისხატის შესაბამის ადგილას განთავსებისთვის საჭირო დაცვისა და უსაფრთხოების სისტემის პროექტი. ანუ ის რეაბილიტაციის ვთქვათ მაგალითად იქ რაღაც იატაკია დაზიანებული თუ ის გათბობა რაც ჩამონათვალეთ წეგან წავიკითხე და ვთქვათ პატარ-პატარა ეს სამუშაოები რომელიც ამ თვეებში ჩვენ გვაქვს ვარ შეგვაყოვნონ ჩვენ რამდენიმე თვეში ამას ძალიან მაღალ დონეზე შევასრულებდით მაგრამ ჩვენ ვეთანხმებით და უთანხმებთ ამას როგორც საპატრიარქოს ისე მთავრობას და აი ეს წერილობი და ბიუროკრატიული თემებმა თუ არ გაწელა ეს ყველაფერი და დროში ძალიან მალე მოსასწრებია ეს ყველაფერი ჩვენ გვაქვს ამისი ნებართვა რომ თანმდევად გაკეთდეს პროექტი ამასთან დაკავშირებით გვაქვს როგორც კულტურის სამინისტროს აქვს მიმართული ეროვნული მუზეუმისთვის და კულტურის სამინისტრო ახანაც ეროვნულ მუზეუმს მიმართა ესე იგი და ამ თემაზე დაიწყო წერილების მიწევა ესე იგი ის თანახმა არა მარტო სიტყვიერად როგორც მინისტრთან საუბრისას მოხდა არამედ წერილობითაც თანახმა არის რომ ამ თემაზე დაიწყოს მუშაობა ხო და მათ გითხრეს პირადად რომ უნდა გაკეთდეს დაცვის სიგნალიზაციაზე მიაკითხეთ მათ გითხრეს პირველ რიგში რომ დაცვის დეპარტამენტს და დაცვის დეპარტამენტის ხალხმა ძალიან დროულად და მაღალი ტექნიკით აღჭურვა ეს ყველაფერი ძალიან შეღავათიან თანხებში და გააკეთა ეს ყოველივე ასე ვთქვათ მიზერულ თანხებში გააკეთა მაღალი დონის და ძვირფასი სამუშაოები და რასაც ქვია ეროვნულ მუზეუმში აი ეს კიოტის შესაქმნელი პროექტი ამას უკვე მეორე ეტაპი ხა უცბად ერთი ნათვერი
ხვალი შაბათი და კვირა, ორ შაბათიდან იქნება რაღაცა წინამდებობებიც ისინიც ამას არ გვერიდება ყველაფერს დოკუმენტაცია გვაქვს და დოკუმენტაციის იქითაც გვაქვს კიდე რაღაც დოკუმენტები რომელიც ასე ვთქვათ ჯერჯერობით ჩვენ ამ თემას ასახება ხა მე ის რაღაც პირად ცხოვრებაში მე რასაკეთებს ეს არ მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით და მოდი ჩვენ სიტყვებს ნუ რამე უკან მოწავიღებთ რაც ამ თემასთან დაკავშირებით რაც არ შეგვეწევა ანჩისხატი და ის რომ ანჩისხატის დაბრუნება ვამბობთ რომ გვინდა ეს ძალიან პატარა არის თუ ჩვენ არ ვიცით ზუსტად სად გვინდა როგორ გვინდა და ამ სამუშაოებს არ ვასრულებთ და ან ვაორებთ ობიექტს ან მეორე ტაძარში ხვარჯობია ან სადღაც ხვარჯობია აგრ პატრიარქის კურთხევით დაიწერა გასაგებად რომ მიგვაჩნია ამ სიწმინდემ ბინა უნდა დაიდოს ანჩისხატში რა თქმა უნდა ოღონდ ეს ტაძარი ამისთვის უნდა მომზადდეს ეხლა უნდა მომზადდეს ეხლა რამდენი წელიწადი უნდა ვამბობთ აი უნდა მომზადდეს იყო ერთად მეუფესთან საუბარი მაგალითად 2003 წელს რასაც მეუბნებოდა თქვა ანჩისხატის ტაძარზე რომ უნდა მომზადდეს 2003 წლის შემდეგ რამდენი წელი 15 წელიწადი გავიდა ხალხს უნდა მომზადდეს კი მაგრამ 15 წლის მანძილზე შეიძლება რაღაცა მომზადებული კონკრეტულად უნდა გადასწორდეს ხო ყოველ შემთხვევაში და მეორე მომენტი არის კაცო არის თემები რომელიც არის ანჩისხატის ტაძრის გარეთ ეხება თემებს გუმბათია თუ თქვა მაგალითად რაღაც ასახლია თუ რაღაც შენობაა თუ რაღაც ბალახია თუ რაღაც დენდროლოგიური საკითხებია თუ რა ვიცი ეხლა ათასნაირი კუთხით შეიძლება რომ გაამშვენო გაალამაზო ფანტაზია არ ეყოფა ანჩისხატის ხატს ყველაფერი ეკუთვნის მისი ხელთუქმნელ ხატის დიდებას მაგრამ ჩვენ შიგნით ტაძარში მისი ხატის დაბრუნებისთვის რაც არის საჭირო ამ აქ უკვე მთელი წლების წინ იგივე მგონი ქართულ ბანკს დახმარებით ძეგლთა დაცვამ ძირითადი კედლები სახურავი ყველაფერი გაამყარა გააკეთა ეხლა თუ საბაბები არ იქნება იატაკთან დაკავშირებითაც მეცნიერებმა გამოიტანეს დასკვნა რომ ამ იატაკს არაფერი არ უნდა შეეხოს და ჩაწერეს რომ არსებული ისტორიული იატაკი შესანარჩუნებელია შეიძლება არსებული იატაკის რესტავრაცია და ამ რესტავრაციის ფორმა არის განსაზღვრული რომ ნაკლული ადგილების შევსება და ახალი შეუსაბამო ქვების შეცვლა ძველი ქვების მასშტაბის გათვალისწინებით ეს არის რა იცით რომ არ გალაკ სადაც უკვე ჩვენ რომ 88 წელს შევედით 30 წელიწადი შეუსრულდა ანჩისხატის ტაძარში იმის შემდგომ ასე ვთქვათ მე 5 წელიწადში მე აქტიური მრევლი გავხდი მაგრამ თავიდან ისე მამარევასთან მამაც მეგობრობდა ძველი კურსელები იყვნენ ჯგუფელები იყვნენ და შევდიოდით როგორც ამ ძველ ტაძარში ზერისიას გვიყვარდა მე პატარა ისტორიას აკავშირებდათ მამარევას და მამაჩებს იქ გაგებით რომ 56 წელს სტალინის თემაზე 56 წელი არ მეშლება ხო გამოსვლა აი ეს როლა რომ დაუწყეთ თურმე იქ მაშინ სახელოსნო იყო და ამ ტაძრისთვის შეუფარებიათ დავით და ნუ გადარჩენილ აღარ გამოყოლი ამ კურსზე და მე მამარევაზის ვამბობდა რომ აი ამ ტაძარში მოხდაო ჩემი წინამძღვრებაო და იხსენებდა იმ ფაქტს რომ ესე მოხდაო მაშინ გადაგვარჩინა ამ ტაძარმაო და მე და დიდება უფას აი 30 წელიწადია რაც გაიხსნა ეს ტაძარი და ასე ვთქვათ აი ამ 30 წლის მანძილზე ამ ხატის მოთხოვნა თავისთავად მუდმივად ქართულ კაცის ხსოვნაში გენეტიკურად და არანაკლებ კიდე დიდი ისტორია აქვს თვითონ ამ ხატს დეკანოზმა სოლომონმა აღამახმადხანი რომ შემოგვიდა ზურგით მთებში გადაბალა აიდან აგერ საეკლესიო ჟურნალები უკვე საპატრიარქოს უწყებაშია ძალიან კარგი სტატია ამ ხატზე თუ გაეცნობა ჩვენი ტელემაყურებელი და დაზეც კარები აქვს კი აგერ ვაჩვენებ საპატრიარქოს უწყებაში არის ძალიან კარგი გუშინ გამოვიდა სხვათა შორის ძალიან კარგი სტატიაა და ბევრ რაღაცას გაიგებს კიდე ჩვენი ტელემაყურებელი ამ ხატთან დაკავშირებით აი თითეული ხო იმ ხელა ისტორიები და იმ ხელა დისერტაციები შეიძლება ვის დაინტერესებული არის ანჩისხატის ტაძრის გარშემო რომ მოიძიოთ აქ არის მე ერთი პერიოდი რომ ასე ვთქვათ ციგნები და საცავებში და ბიბლიოთეკაში როცა მიხდებოდა ამ თემაზე როცა ჟურნალს რამდენიმე ნომერი გამოუშვით ჩვენ ანჩისხატის ხატს და მის ტაძარს მიუძღვენთ უამრავი თუ წმინდა პოლექტოს კარბელაშვილი თუ ასე ვთქვათ ძველი ხელნაწერები სიგელ გუჯრები უამრავი რომელიც მის აი მთელი საქართველოს და ქალაქის განსაკუთრებით დედაქალაქის ისტორია მე არ მინდა გამექცეს სიტყვა და იმ ტაძართან დაკავშირებით ვამბობდი ალაგ ჩვენ აი რომ შევედით ხო იყო ღრმულები იყო ამოცვენილები და იქ ცოტა შეუსაბამო ხვებით რამდენიმე ადგილას ალბათ იმ პერიოდში შესვლის დროს მოუხდა ტაძარს რომ ასე ვთქვათ გადაეფარა კი ბატონო ვეთანხმები რომ ეს რამდენიმე ქვა შეიძლება არის ამოსაგდები იმ ქვის ადგილა შესაბამისი ბაზალტით არის გაკეთებული და ამოიკენკოს ის ბაზალტით და ასე ვთქვათ ჩვენ სხვა ტექნოლოგიები არსებობს რომ ლამაზი შოუებით გაკეთდეს და ასე ვთქვათ იმ ძველებური იატაკის სწორად აქვს მეცნიერები შეფასებული ამ ძველებური იატაკის ან დემონტაჟი ან ხელის ხლება ან თითქოს რომ რაღაც თარაზოში გასწორება ეს ასე ვთქვათ აი მე ბევრ სიწმინდეებთან მაცხოვრის საფლავიდან დაწყებული უამრავჯერ ყოფილი ვარ და თუ ვინმე რამეს ძველს აღმოაჩენს ზოგჯერ
შეგვიძლია პირიქით ძველი ქვა მოაქვთ, ახალ ადგილას, რომ თუ კი მას ისტორია აქვს ძველი, რომ იქ რაღაცა ძველთან კავშირი იპოვოს, თუნდაც ტურისტმა, თუნდაც დამთვალიერებელმა, თუნდაც ადგილობრივმა. ბატონო, აი პირველი ნაწილი დასასრულს მიუახლოვდა, აი სულ რამდენიმე წუთით შევისვენოთ, რომ რეკლამაზე გავიდე და შემდეგ დავბრუნდეთ ამ საინტერესო თემით. მე არ გადართოთ, დარჩით ჩვენთან ერთად, ძალიან საინტერესო ამბებს გაიგებთ ანჩისხატთან დაკავშირებით. მედია კავშირი ობიექტივი კვლავ აგრძელებს მუშაობას, ეს გადაცემა სამართლის მეორე ნაწილია. მე შევახსენებ ჩვენ ტელემაყურებელს, რომლებიც ახლა შემოგვიერთდა და ჩვენთან სტუმრად არის რეჟისორი ბატონი ზაზა ნანობაშვილი ბოდიშვიხტი, რომელიც არის ანჩისხატთან მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც წლების განმავლობაშია ითხოვენ, რომ ანჩისხატი დაბრუნდეს თავის ისტორიულ ადგილას, ანუ თავის სახლში, ანჩისხატის ეკლესიაში და აი დღეს ძალიან სასიხარულო ამბით მოვიდა ბატონი ზაზა ჩვენთან, წინ გადადგმული ნაბიჯია, ჩატარდა სამუშაოები სიგნალიზაციის დასაყენებლად ანჩისხატში და აი პირველ ნაწილზე სწორედ მაგაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მეორე ნაწილში მინდა განმეორდე. ბატონ ზაზა, მოდი აქედან დავიწყოთ ჩვენ ტელემაყურებელმა, რომ იცოდეს ანჩისხატში რატო? მოდი აქედან დავიწყოთ. კი ბატონო. ანჩისხატის ეკლესიაში რატო უბრალოდ? კი ბატონო, მე ხა დღეს ასე ვთქვათ, ისტორიულ ნაწილზე ნაკლებად მინდოდა შევხებოდი უფრო თემატურად როგორც მისდევს, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, ხალხში რადგანაც არის ეს მოთხოვნა, კიდევ ერთხელ გავმეორდეთ. მოკლედ რა თქმა უნდა, რასაც ჩავეტევით. აი კიდევ ერთხელ სხვათა შორის თქვენ წეგან გაზეთი ახსენეთ და რომ გადაავლოთ თვალი გინას პოლექტოს კარბელაშვილის ციგნს, გინას ციგელ გუჯრებს. თუ რამე სადიდებელი აღმოჩნდა და თუ კი რამე ენა და სულმა შეიძლება რომ რაღაც სადიდებელი აღმოთქვას, იმიტომ რომ ეპიტეტები, რომლებიც უფალს მიესადაგება, თითქმის მსგავსად და ვიტყოდით, რომ უაღრესათაც არის შემკული, იგივე ასე ვთქვათ, აი ამ ხატის მიმართ. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საერთოდ მაცხოვრის ტროპარი, აი ტროპარი ხო აქვს ყველა წმინდას, ყველა აბსოლუტურად მაცხოვრის და ღვთისმშობლის ტროპარები, ხო? მაცხოვრის ტროპარი არის პრაქტიკულად ამ ხატის ტროპარი. უხსნელსა ხატსა შენსა დაყვანისცემთ. ის რასაც გაიგივებული იყო, ანუ ცოცხალი განკაცებული ღმერთი, ხატი, რომელიც მან დაგვიტოვა, ხო? ისე როგორც დაგვიტოვა მისი ხატი, რომელიც თავისი ცხოვრებით, ხო? განკაცდა და თავისი ცხოვრების სახარებისეული დიდი მაგალითი დაგვიტოვა და ლამპარი, რომელთაც მივდივარ და ზეცამდე ავდივართ ჩვენ ადამიანები, ხო? საფეხურებრივად, სულიერად. ასევე დაგვიტოვა მისი ხატი, მისი ასე ვთქვათ, ფოტოსურათი, რომ მისი სამახსოვროდ და მისთვის ასე ვთქვათ სადიდებლად და ის რომ ხატები თავიდანვე თვითონ იწყებდნენ სასწაულებს, ამან განაპირობა ის რომ უკვე ხატს ევედრებოდნენ და ხატიდან სრულდებოდა სასწაულები. ანუ დაგვიტოვა ცოცხალი ფოტო. არა ისეთი ფოტო, რომელიც ასე ვთქვათ, ესე უბრალოდ მარტო მეხსიერებით პატივისცემას გამოხატავს და ესეც შეიძლება რომ პატივის მისაგები იყოს, როგორი სახის იყო ვთქვათ მაცხოვარი, როგორი ვთქვათ სახის გამო და მისი ასე ვთქვათ ვიზუალური, ხო? მაგრამ მეორე მომენტით მან დაგვიტოვა ასე ვთქვათ სულიერი კუთხითაც, რომ ხატს როცა ევედრებოდნენ ან ხატის დიდაჭარაში ადრე პირველწოდებმა შემოაბრძანა ან მაცხოვრის ხატი როდესაც მოითხოვა ავგაროზმა, თავიდანვე სასწაულები მოხდა, თავიდანვე განკურნება მოხდა, ავგაროზი კურნება, გზაში მკელობელი იკურნება, ქალაქის თავზე ქვეყნის მტერი შემოესეო და პირველად ამ ხატს იხსენებდნენ, შემოატარებდნენ და უკვე იქცეოდა მტერი და უდიდესი სასწაულებით იყო გამტკიცებული და ხატის რაობა იწყებოდა აქედან თვითონ და ამხელა ავტორიტეტი უნდა ყოფილიყო, ანუ პირველი ხატი, რომელიც მაცხოვარმა ეს ყველაფერი არის ზეციდან, ნამცნობი, ზეციდან გამტკიცებული. ეს არ არის ადამიანის მოფიქრებული და ადამიანის გონების ნაყოფი. ადამიანის გონების ნაყოფი რო ყოფილიყო, ის ვერ გაუძლებდა ამ წლების ქარიშხალს. აი რაღაც გინდას თანამედროვე ცხოვრებაში რო შევხედოთ, რაღაცა გინდას შეიძლება მოდა რო დავარქვათ, ხო? მოდა ადამიანის ნაყოფია, შეიძლება რაღაცა მოგეწონოს. ტექნიკა იქნება, ეს ჩაცმალი იქნება, თუ თქვათ მაგალითად იდეოლოგია იქნება, პოლიტიკური თქვათ მაგალითად ლოზუნგი იქნება, თუ პოლიტიკური ტაქტიკა იქნება, გარკვეული წყობის, ხო? ერთი მიდის, მეორე მოდის, აზროვნებები იცვლება სხვადასხვა ერთმანეთს ცვლიან, ზოგი იხსენებენ, ზოგს ახალი უნდა რომ მოიგონოს, მაგრამ ესენი არის ყველაფერი დროებითი, მაგრამ ღვთის სიტყვა, ღვთის ხატი, ღვთის მადლი ეს არ განელთბილებულა დღემდე. ზოგმა ვერც აღიქვა ისეთ ათეისტებს და ორწმუნოებს და ბევრად ასე ვთქვათ სექტანტურ მოძრაობებსაც ხატის არწავს გონიათ, რომ ხა ჩვენ ხატზე ვლოცულობთ როგორც ფიცარზე და საღებავებზე.
ანუ ხატი როგორც მასზე გამოსახული არსება ის რომ მაცხოვარი უხატოთაც ისედაც ჩვენთან არის, მაგრამ ხატით მით უმეტეს, როდესაც მას ევედრები და მის დატოვებულ ხატს, რადგან ჩვენ გვჭირდება საერთოდ ხილული მაგალითები. ჩვენ რო უხილავს ესე ძალიან ხედავდით და დაბნელებული გონება და თვალი არ ქონდა, შეიძლება მაცხოვრის განკაცებაც არ ყოფილიყო საჭირო და არც ასე ვთქვათ, ამ ცოდვამდე მივსულიყავით ჩვენ რომ უკვე ეს ფაქტი ყოფილიყო აუცილებლად ამდენი წინასწარმეტყველი, ამდენი მოწამეობა, ამდენი ასე ვთქვათ ამ სიკვდილიდან გამოხსნას ადამიანს. ისე ბოდიშვით ბატონო. აი ზოგიერთი შეიძლება გამიგონია ხოლმე რომ ელოდება რაღაც მისიას, რომ ეს მისია თვითონ გადმოაბრძანებს ამ ხატს. აი ეს ძალიან კარგი კითხვაა. აი ძალიან კარგი კითხვაა. გამიგონია ხოლმე ესე, აუ, კაცო, რაცა უნდა ჩაკეტონ, მესია თვითონ გადმოიტანს იმას, რა ქვია. ან კიდევ როცა ღვთისნება იქნება. ღვთისნება თვითონ წამოვა ის. აი ეს არის ცოტა ესე ვთქვათ, შეიძლება მე არასოდეს არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ აი აქ შეიძლება იხმარო რომ ცოტა ფანატიკური მიდგომები გვაქვს. ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სასწაული რაც მაცხოვარმა სასწაულით განაფინა ქვეყანაზე კიდევ ამბობ ჩვენ იმ ლოგიკით წეგან რასაც მივყვებოდი ხო? მასეთი ლოგიკით ადამიანს არ უნდა დაცემულიყო არც ევა და ნუ მასეთი ლოგიკით არ უნდა ყოფილიყო მარაჩა. ახანაც მოითხოვა ამ ცოდვამ მაცხოვრის განკაცება და მისი ასე ვთქვათ ჯვარცმა აღდგომა და ეს ყველაფერი ის მისი დატოვილი ხატება და მისი ეს ყველაზე დიდი სამყარო და რამხელაზე დიდი სიხარულია რომ ეს ხატი ორივე კეცის ხატის რომელიც იერაპოლის გზაში გადავიდა მაცხოვრის ხატიდან კეცზე სანამ ავგაროსის მეფესთან მივიდოდა ავგაროს მეფესთან ხო ის ხატი სანტონ მარტყოფელმა საქართველოში შემოაბრძანა და ის ხატის დედანიც ანჩიდან შემობრძანდა უკვე საქართველოში და ეს არის აი ძალიან დიდი ასე ვთქვათ ჩვენი ნუგეში ჩვენი დიდება ჩვენი ასე ვთქვათ სასოება თუმცა ეხლა რომ უყუროთ პირდაპირაც ადამიანები ხო უყურებთ ამას მოხდა კომუნისტების პერიოდში ხა მუზეუმში და მასეთი ლოგიკით შეიძლება მივყვეთ და ვთქვათ რომ აი კომუნისტების დროს ღვთისნება იყო მუზეუმში რომ გადავაბრძანეთ აი ესეთი ხო იგივე შევატრიალოთ ხო ესეთ ასე ვთქვათ დიდი ანგარიშით რომ ჩვენი ცოდვები უფასო დავაფროთ ისე როგორც ადამიანმა თქვა რომ იცი რა არის შენმა შექმნილმა ევამ ანუ ჩვენ შეიძლება ისე ვთქვათ რომ იცი რა არის ჩვენი რა ბრალია ხა მუზეუმში რო არის ჩვენ რატომ უნდა ვიბრძოლოთ ამ ყველაფერთან ღვთისნება იყო ეგეთი ეს კომუნისტების პერიოდში ღვთისნებით მოხდა ღმერთს არ შეეძლო რომ თქვათ მაგალითად ესე მოხდარიყო ისე მოხდარიყო ღმერთს არ შეეძლო რომ ჯვარს არ გვეცვა ღმერთს არ შეეძლო რომ ესეთი ლოგიკით ასე ვთქვათ ღმერთს უსწორებთ ჩვენი ასე ვთქვათ ესეთი ცოდვილი ჭკუით და დაბნელებული ჭკუით და ჩვენ ამ სინამდვილეში ვიმართლებთ ჩვენ მწონარებას ჩვენ სიზარმაცეს ან ჩვენ შუულს ჩვენ ეგოიზმს რომ ვიღაცას ვთქვათ მაგალითად არ მოეწონა არ მოსწონს ზოგი აი გამობრძანდება ზოგი ეკლესიის წინამდე გარი დაპირისპირებული ზოგი არ მოსწონთ ეხლა შურით არის რაღაცა ჯგუფის მიმართ ზოგი იმის მიმართ ამის მიმართ და ამ დროს ეხლა ამას ხო არ ეტყვიან ისე როგორც წეგან თქვი რომ პოლიტიკურადაც შენიღბულია ეს თემები არავინ არ იცავს ხატი არ უნდა დავაბრუნოთ მაგრამ ამბობენ აი ისი რა არის ადგილზე სამუშაოებია და არა ეს მე ვიკრო რაღაცა სტრუქტურების მიერ გამოშვებული ისე რომ აღარ იბრძოლოთ ამისათვის ის როცა დრომოვა იქიდან ეკლესიაშიც არის ეს მომენტები კი რომ ასე ვთქვათ მაგათი ხელი ჩანს სწორად მიხვედრე ხათ უნიათოთ რომ განაწყონ იქაც მიდიოდნენ ადამიანები რომ ნელ-ნელა ასე ვთქვათ უმოქმედოთ იყო როცა დრომოა თვითონ დაბრუნდება ხო შენ აქ ილოცე ან წადი სახში ილოცე იქ ნუ მიხვალ ნუ იბრძოლებ ან ნურცად ნუ დადგები ამ თემას როცა თვითონ ნება იქნება მე ხარ არის ღვთის ნება გამტკიცებული არის ღვთის ჯულის კანონში რომ ხატი უნდა იყოს ეკლესიაში და ოდესო ეკლესია და ვინმე სხვა რამეთ გამოიყენოსო მთელი წყევა შეჩვენებები უწერია რუისოვნისას და მეშინებ სოფლიო კრებასაც ეხლა ჩვენ ახალი წესების გამოგონება ღვთისნება სად უნდა იყოს ხატი ამის შესახებ არ გაგვაჩნია ღვთისნება არის რომ ეკლესიაში იყოს მაგრამ ის კითხვა თუ რატომ არის მუზეუმში ამასაც თავისი ძირი აქვს და ვიცით ჩვენ რომ 30-იან წლებში როცა 21 წლის კანონი შემოვიდა რომ ეკლესიიდან ყველა ოქროთი შემოსილი ხატები ზოგი გადაადნეს და ისტორიული მნიშვნელობის მუზეუმში ასე თქვა უპატიოდ დადეს ესე ტერმინოლოგია რო ვიხმარო შემდგომ მოხდა გამოფენების დარბაზში თორე თავიდან ისე უპატიოდ იყო ეს ხატები პირველ პერიოდებში აი იმ პერიოდიდან მოყოლებული ამ უსჯულოებაში და უხთოობაში მოხვდით და დღემდე გვაქვს ამ მდგომარეობაში ხა საუკუნეების მანძილზე მიმდინარეობდა ხატმებრძოლება და მთელი ასე ვთქვათ იმპერატორები და მთელი იმხელა წმინდა მამები ხმალამოღებული იბრძოდნენ თუმცა იქაც მაშინ იმ პერიოდშიც ხატებს როგორ აკეთებდნენ იცი ბატონო ვახტანგ ხშირად მარტო კი არ შეხავდნენ ვთქვათ მე ვიზახი იმ საუკუნეებში მე-10 საუკუნემდე და იცი თქვენ რომ მე-10 საუკუნეშიც კი მიუხედავად მეშინებ სოფლიო კრება უკვე მომხდარია და დადგენილი წესი არის მაინც ივერის თვისებრის ხატს ეს სიგნალიზაციის ესეთი ხატმებრძოლის ანუ ეს ხატმებრძოლობა თვითონ ხატის წინააღმდეგობა იყო წლების მანძილზე
წლების მანძილზე მიმდინარეობდა და აქედან გამომდინარე ამ ხატმებრძოლობის პერიოდში ხელდაკრეფილი რო ყოფილიყვნენ ეს ჩვენი წინაპრები, მეშვიდე მსოფლიო კრების მამები, წმინდა მამები, გინდაც იმის შემდგომ ინერციით რომ მიდიოდა ეს ხატმებრძოლობა, მაშინ ამას ვერ მოიგებდნენ ამ ბრძოლას. და თქვენ იცით რომ კრებები გაიმართა იმ პერიოდში საეკლესიო კრებები მიდიოდა რომ ხატი არ არის ეს ჩვენთვის სიწმინდეო. საეკლესიო კრებები და ხშირად ეს კრებები ძალმოსილი იყო იმ პერიოდში, მაგრამ მოდიოდა მე ამ ჭეშმარიტებას წინ ვერ ვხვდებოდნენ. აი რა არის ჭეშმარიტება? შეიძლება ძალმოსილი იყოს ახლა სტრუქტურა, აპარატი, თქვათ რაღაცა დაწესებულება, სახელმწიფო, ასე თქვათ და ეწინააღმდეგება, თქვათ კულტურის კუთხით იქნება თუ შეიძლება შიგნით იქნება თუ გარეთ იქნება. მაგრამ როდესაც ჭეშმარიტებაა, თვითონ ხატი აკეთებს მე შემდგომ. ხატებმა გააკეთეს თვითონ ის მადმოსილება, თვითონ უფალმა წმინდანებმა გააკეთეს ისე რომ ის კანონები დაიგმო და ასე თქვათ აი ამ ხატის დიდება ავიდა 10 თონზე ვიყავი და იმდენი სასწაულ მოქმედი ხატი ვნახე. და ერთ-ერთი ხატი იყო ეს თურქები რო შემოვიდნენ ვადოპედის მონასტერის შესასვლელშია და ის ესროლა რა ქვია ხატს ესროლა ამ ხატმა რა უნდა მიქნას და ერთმა თურქმა ესროლა და ის მერე სულიერად იქვე გაგიჟდა ეს ადამიანი და ბევრი ეგეთი შემთხვევები არის ხო ძალიან ბევრი შემთხვევები იყო და თქვენ ახლა ათონის მთაზე ხშირად ვარ მე ამ ანჩისხატის მარკეთ ნამყოფი და თვითონ ანჩისხატის ივერისთვის შობლის ხატის დღესასწაულზე მიმსხვეულიც არის ივერონობას ამ ხატს და ასე ვთქვათ ამაზე ფილმიც ამაქვს გაკეთებული და ნავიცი უდიდესი ხატები არსებობს სადაც გინდას ღირსარცის ხატი გინდას ნებისმიერი ღვთისმშობლის ხატები არის ძალიან ბევრი რომელიც ასე ვთქვათ უდიდესი სპეციალურად ჩადია სპეციალური დღესასწაულები აქვს ამ ხატებს ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ საუკუნეების ხატები არის ამდენ ხანს ვინ შემოინახავდა იქიდან კურნებები სასწაულები მადლი ეს წყალობა რომ არ ყოფილიყო სხვა არის ღვთის ნებით ხშირად რასაც ეს ხალხი გულისხმობს ღვთის მადლი და ღვთის ნებით ჩვენ არ ვიცით მაგალითად როდის მოხდება მეორედ მოსვლის პირველი მოსვლა როდის მოხდებოდა არ ვიცით თქვათ მაგალითად სასწაულებრივად ივერიის ღვთისმშობლის ხატის როგორც არის ნაწინასწარმეტყველები რომ საქართველოს შესულა ღვთის ხელით მოხდეს აი ჩვენ არ ვიცით აქ ადამიანი უზნურია მაგრამ მუზეუმი თქვათ მაგალითად კომუნისტების პერიოდში ხატი მოგტაცა შენ სახში სიხარ არ გინდა არაფერში იბრძოლო მე ვიღაცა დაწეს თქვათ მაგალითად რაღაცას რომ ისი რა არის სანამ ღმერთი არ ჩაერევა და სანამ ღვთის რაღაცა ხო ღმერთი სულ ჩარეულია ჩემო კარგებო ღმერთი სულ უნდა მე ხა ზოგს აქვს ესეთი ლოგიკა რომ იცი რა არის ჯერ უნდა განიწმინდო კი ბატონო იცი რა ჩვენც უნდა მოვიმზადოთ ჩვენ სპეციალურად აი სამი შემოლოცვის სათაური დავარქვი და მუდმივ რეჟიმში გვექნება ეს რომ მოვიმზადოთ გზა ანჩისხატის დაბრუნებას იმიტომ რომ ასე ვთქვათ ნამდვილად მოსამზადებელია ჩვენი პატარა ასე ვთქვათ მასშტაბით გულისხმობ იგივე ანჩისხატის ტაძარში როგორც სამუშაოების შესრულება ახლა რაც დარჩა და მიმდინარეობს ხო ასევე არის საჭირო აუცილებლად სულიერი მომზადებას რომ ამ ხატს შევხვდეთ დავხვდეთ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ტაოკლარჯეთში როდესაც ჩვენ დავკარგეთ და ტაოკლარჯეთი და ხატი დარჩა ანჩაში დომენტი კათალიკოს აღარ უნდა ებრძოლა ამ ხატის გამოსაბრძანებლად რომ ჩვენ რადგანაც დავისაჯეთ ამიტომაც ღირსები არა ვართ ამ ხატის და ამიტომ დარჩეს ანჩაში და არ ყოფილიყავ თქვათ მაგალითად ის ფაქტი აღარ მომხდარიყო ამ დაკედან გამომდინარე რომ თბილისში შემომზანებულიყო და ასე ვთქვათ ეს უდიდესი ხატის სახელი შემდგომ რქმეოდა ამ უძველეს დედაქალაქის პირველ ანჩისხატის ტაძარს ყოფილ ღვთისმშობლის შობის სახელზე აგებულს მეფე დაჩის მიერ. აი ესეთი ლოგიკით ხო ჩვენ მაშინ აღარ გვექნებოდა ყოველივე ამისი ასე ვთქვათ აღარ უნდა გქონდეს ამის პრეტენზია რომ საერთოდ იქ რატომ მოხდა მაშინ ანჩიდან ამ ხატის დახსნა იგივე ივან გულაშვილის მიერ ვაჭრის მიერ შემოისყიდეს ამდენი იწვალეს ესე იგი იმ დროისათვის რომ ეს ხატი იქ არ დარჩენილიყო ეს უდიდესი სიწმინდე. მაშინ ჩაგვეთვალა რომ ჩვენ მაშინ იმ პერიოდში როდესაც შემოსევა ჰქონდა წავაგეთ ის ომი დავკარგეთ ტაოკლარჯეთი და ჩვენ აღარ ვიყავით ღირსი ამ ხატის და ეს ხატი მაშინ უნდა დარჩენილიყო და არ ვიყავით ამ ღვთისნება სანამ არ გავიწმინდებით და სანამ არა ხატის ესეთ ადგილი სხვა არის მაცხოვარი განკასდა ჩამოვიდა ყველაზე ბაგაში მოვიდა და ყველაზე ასე ვთქვათ ცუდ სიტუაციაში მდგომარეობაში ლოცულობდა და ქადაგებდა ხალხს განაღმრთობდა განასწავლიდა მაგრამ ზოგი გაჰყვა ზოგი არ გაჰყვა ანჩისხატი მობრძანდება ტაძარში უნდა იყოს მაგრამ ზოგი განიწმინდება ზოგი არ განიწმინდება ეს უკვე ჩვენი ნება არ არის ჩვენ სურვილი გვაქვს რომ ყველა განიწმინდოს მაგრამ ეს კეთილბოროტი ეს ჩვენი პრეროგატივა არ არის ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენი ღვთის ნება არის რომ ჩვენ დავიცვათ ეკლესიის წესები რომ რახან დაგვიწესეს რომ ხატი უნდა იყოს ეკლესიაში უნდა ვიბრძოლოთ თავდადებამდე რომ ეს ხატი ჩამოაბრძანდოთ თავის სახელობის ტაძარში. კითხვა დასვით თქვენ რატომ თავის სახელობის ტაძარში? ხო, რატომ თავის სახელობის ტაძარში? დაუბრუნდეთ ფაქტიკოს. კი. აღარ გავმეორდები ბეოს. როდესაც შემობრძანდა რამოდენიმე წელიწადი
ასე ვთქვათ, ამ ხატის განახლებასა და ანჩისხატის ტაძარს აი ხა სიგნალიზაციის დაყენების იმას აჩვენებენ ანჩისხატს. კი ბატონო, ღმერთმა შეუძლოთ კიდევ ვიმეორებ დაცვის დეპარტამენტს, საქართველოს დაცვის დეპარტამენტს მე ძალიან სწრაფ პერიოდში და ძალიან მაღალი ტექნოლოგიებით აღჭურვა ეს ტაძარი და დღესდღეობით დაცული არის მთლიანად, რომ ხატი ასე ვთქვათ მიღებული იყოს ამ ტაძარში იმ გარკვეული სამუშაოების შემდეგ, რასაც ქვია სახატის კიოტის და პატარა სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ. აქედან გამომდინარე, ყველანაირი პირველი სართული, მეორე სართული, სადაც ფანჯარას აღარ იყო იქ და ხატები აღარ იყო, იქაც კი დაიზღვიეს თავი, რომ ამ უდიდეს სიწმინდეს პატივი მიაკეს, რომ რაც შეიძლება მთლიანად პერიმეტრი აიყვანეს ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, ხარისხის აი ამ ტექნოლოგიებით, დაცვის ტექნოლოგიებით, სიგნალიზაციის ტექნოლოგიებით. აი ამ დომენტი კათალიკოსმა ქვემო ჭალაში თქვენ მოგეხსენებათ, გივი ამილახვარი, ეს იყო ღვთისმოყვარე გივი ამილახვარი, ასე ვთქვათ, იქაური სასახლე დღესაც არსებობს ქვემო ჭალაში, გივი ამილახვარმა იმ დროისათვის შეამყო ეს ხატი დომენტი კათალიკოსმა ტაძარი და ჩამოაბრძანეს ლიტანიით, ანუ ფეხით, მსვლელობით ჩამოაბრძანეს და სვეტიცხოველი, უდიდესი ეს ჯვრის მონასტერი, ესენი გამოატარეს და არ გულისხმაყვეს რომ ხატი შეეძლოთ რომ იქ შეებრძანებინათ. არა, დედაქალაქის დიდი სიწმინდე უნდა ყოფილიყო ანჩისხატი, ისე როგორც სხეთის დიდი სიწმინდე, რომელიც ერთ საქართველოს იფარავს არის თვითონ მაცხოვრის კვართი და მასე ასე ვთქვათ აღმართული სვეტი ცხოველი და ეს დიდი სასაულებრივი მაგალითი, ისე როგორც ჯვარი ზევიდან დახურებს ძელისხმოვლის მადლით, ისე თბილისიდან საქართველოს უნდა დაეფარა ამ ანჩისხატს. ესე იყო და იმიტომ მიუძღვნეს, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ ხატის ანუ ავტორიტეტი რა მხედა უნდა ყოფილიყო, რომ აი ნებისმიერ ტაძარს, გინდა ციონის ტაძარს, გინდა სამების ტაძარს, გინდა აი ეს სახელი რო გადაერქვას და ვინ გადაარქმევდა ეს რომ არ ყოფილიყო ხელთუქმნელი. ეს რომ არ ყოფილიყო, საერთოდ მაცხოვრის ტაძარს ეძახდნენ მაცხოვრის ხელთუქმნელი პირი ღვთის ანჩისხატის ტაძარს. და აი ამ ტაძრის ასე ვთქვათ სახელწოდება იმ დღითვე, როგორც კი ეს ხატი შებრძანდა, ხატმა თვითონ შეარქვა ეს სახელი. ეს არ არის ადამიანის შეთქმეული, ეს არის ამ ხატის შეთქმეული. მისი სახელმდები და დედამ ჩაიხვდა მისი შვილი ქრისტე და ასე ვთქვათ ამ ძირი ღვთისმშობლის შობის სახელი დაამშვენა ამ დიდმა სახელმა ანჩისხატის ტაძარმა, ანჩისხატის სახელმა და ეს სახელი არწმუნებული ვარ, რომ კვლავაც ასე ვთქვათ დიდხანს იარსებებს უკვე იმ ხატთან ერთად, მის სახელმდებ ხატთან ერთად, თუმცა ერის და ბერის ალბათ კიდევ ერთი აი ამ დიდი შებრძოლება, სულიერი შებრძოლება იქნება საჭირო, რომ ბოლომდე სამუშაოები ჩატარდეს ძალიან მოკლე ვადაში და დაახლოებით რა პერიოდი უნდა დროის აი რა პერიოდი. ანუ ვახტანგ, მე მაგალითად, ჩემი გეგმით, აი ახლა სიგნალიზაციაზე მომცეს მე წერილი, გეტყვით მე თქვენ შაბათს. კი, რამდენიმე დღის წინ. შაბათი რომ იყო ახლა, ეს არის ხუთშაბათი, ხო? გუშინ სამუშაოები დამთავრებული იყო, ეს არის დაახლოებით ცოტა აღარ თქმა უნდა დაცვის დეპარტამენტი დაგვეხმარა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს თვითონ ამ ტემპერატურული თერმოტემპერატურული არავინ არ დაგზარდება თერმოტემპერატურული რეჟიმზე უმაღლესი თუგნებად ჩვენ დავამზადებთ კომისია მოვიწვიოთ სხვადასხვა ქვეყნის იმიდან რა პერიოდი უნდა კომისია მოვიწვიოთ და შეამოწმონ მუზეუმშიც რო პირობები და შეამოწმონ ჩვენ რომ მოვამზადებთ პირობებს რა პერიოდი უნდა ამზადებოს მე მაგალითად რომ არ შემაჩერონ რამოდენიმე თვეში ამ წელიწადში გულისხმობ რამოდენიმე თვეში გამზადებული იქნება ანჩისხატის ტაძარი თავის სარეაბილიტაციო სამუშაოებით რომ ხატი მივიღოთ და გადმოაბრძანოთ და უნდა ვიყოთ ამ იმაში ამ გადმობრძანეს ელემენტარული წესი არის ყველა კათოლიკურ სამყაროში აიღეთ მართლმადიდებლურ სამყაროში ხატი არის ეკლესიაში სიწმინდე არის ეკლესიაში კიდე აი მე ახლა უცხოეთში ყოფილი ხომ თქვენ წყობ ეს ეკლესიაში არის მაგის პირობები შექმნილი რომ იქ საფრანგეთში პარიზში ნოტრდამში ვემთხვევით აი ეს გრინგრინს არის სიწმინდე იქ შენახული ყოველთვის პირველ პარასკევს გამოაბრძანებდა ხოლმე მაშინ უამრავი და რა პრობლემაა ერი როცა ესე ითხოვს ჯერ არ ითხოვს ხოლმე და იქ აკეთებენ ეხლა როცა ერი ესე ითხოვს ვლადიმირის ღვთისმშობელი მოითხოვეს იგივე პოსტსაბჭოთა სივრცეა გავლილი იგივე რუსეთსაც მოითხოვეს იმ პერიოდში და ვლადიმირის ღვთისმშობელი ტალმაჩას წმინდა ნიკოლოზის ტაძარში გადმოაბცანეს კი ბატონო განსაკუთრებული დაცვა სიგნალიზაცია მე ამას არ უარყოფ არ გამცადოთ ღმერთი თორემ უფალი აქეთ დაგვიცავს არ გამცადოთ კი ბატონო არის მოთხოვნილება სადგანაც არის საზოგადოებაში და საბაბებსაც ქმნიან მაღალი დონის შევასვეთმა ნუ შეგვაფერხებენ ამასთან დაკავშირებით აგერ როგორც ოთხეში შესრულდა სიგნალიზაცია ამასაც მოყვება თავისებური წინამდებობები ზოგი უკან წაიღებს თავის სიტყვას ზოგი ახლა იმას მოგარო დოკუმენტები გვაქვს ალბათ არ დაუნებდებით და საახალხოდ იქნება ხილებული თუ ვინმე წინამდებობას გაწევს ჩვენ ვიკავებთ თავს ხალხის ძალიან დიდი მოთხოვნა აქცია ამ თემებთან დაკავშირებით. აი ამ თემასთან დაკავშირებით. ვიკავებთ თავს უბრალოდ. როგორც კი რაღაცას დავინახავთ, ხო?
ჩაერთობა ხალხი და მართლა ასრულდება ეს მამა გაბრიელის სიტყვა, საამერი არ დაიბრუნებს. ეხლაც ერის დაბრუნების და შეწევნით ხდება, მაგრამ შეიძლება ასე ვთქვათ, ფიზიკურადაც ჩაერიოს ხალხი, გულისხმობ მისი თანადგომას ლოსვით და ცოცხლად მობზანდეს იქ, სადაც საჭირო არის. ამიტომ ყველას მინდა კი არ ვემუქრები არავის, უბრალოდ ყველას მინდა ვთხოვოთ, რომ მშვიდობის ყოფილობით გადმოაბზანოთ. არ ხდება ზოგიერთ. არა, აი ამ ბოლო პერიოდში, აი ბოლო წელიწადში ძალიან დაჩქარდა ყველანაირი ეს ბიუროკრატიული რაღაცა, უკვე რაღაცა, აი ეს ეტაპები გაიარა ამ თემამ და მე რომ მკითხოთ, ბატონო ვახტანგ, 2 წელიწადის წინ ჩვენ წერილებზე ამ ხელმოწერებზე მთავრობამ, იგივე ბატონ ბიძინამ რა თქმა უნდა თავიდანვე განაცხადა, მაგრამ კვირიკაშვილის პერიოდშიც მიეცა რეაგირება, რომ ყოფილიყო ასე ვთქვათ კულტურის სამინისტროდან, რომ აი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დაცული ანჩისხატის თავის სახელობის ეკლესიაში დაბრუნებასთან დაკავშირებით გთხოვთ განიხილოთ. ახლა განიხილოთ და აქეთკენ თითქოს ისე გამოდიოდა, რომ კულტურის სამინისტრო თავრობა აქეთკენ ასე ვთქვათ აძლევდა მესიჯს, რომ მოგვიცით დროულად პასუხი საპატრიარქოდან. ეხლა საპატრიარქოდან პასუხი მოვიდა, ხო, პასუხი მოვიდა საპატრიარქოდან და ნახოთ როგორ განვითარდება აქეთ მოვლენები. ამიტომ 2 წლის წინ ცოტა აქტიურად მომზადებულიყავით კიდევ. ეხლა უკვე ადგილნაბიჯი. კიდევ ასე ვთქვათ ბევრი რამე გაკეთებულია და ვინდა რომ დიდი მადლობა ბატონ ზაზა, დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ტელემაყურებელს აინტერესებს ანჩისხატის ბედი. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ამისათვის, რომ თქვენ მობრძანდით ჩვენთან ობიექტივის სტუდიაში. მე ჩემო მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ბატონი ზაზა არის რეჟისორი, ანჩისხატის მოვლოსვეთა ჯგუფის ხელმძღვანელი და აი სწორედ ამ საქმეებში არის ჩაბმული ბატონი ზაზა და მე მგონი დასაწყისის დასასრულია თუ დასაწყისისაც ჩვენ თვალი მივადევნოთ ყველა მერთად თუ როგორ იქნება ანჩისხატის გადმობზადება თავის სახლში, ანუ ანჩისხატის ეკლესიაში. დიდი მადლობა ბატონ ზაზა, მე კი კვლავ დავბრუნდები თქვენთან მომავალ პარასკევს 5-ის ნახევარზე.